არასამთავრობო ორგანიზაცია, თქვენ მე რასაც მეკითხებით ეხლა, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია არ შეიძლება ბიუჯეტიდან დაფინანსდეს, ეს საკითხი ასე არ არის. არასამთავრობო ორგანიზაცია გულისხმობს იმას, რომ ის ხელისუფლებასთან დაკავშირებული და მის მიერ სტრუქტურირებული არ არის და კონკრეტული მიზნები გააჩნია არასამთავრობო ორგანიზაციას. თუ კი დაფინანსების რესურსი და საშუალება არის მკაფიო და გამჭვირვალე, თუ კი ეს ხდება გრანტების სახით და მისი მოძიება ხდება კონკურსის წესით, ღია და გამჭვირვალე შესაძლებლობებით, აბსოლუტურად არანაირი განსხვავება არ არის, საიდან იქნება თანხა შემოდინებული, მე გეტყვით, არა, რეალურად არის განსხვავება. განსხვავება არის იმაში, რომ ამ ფონდის, ამ საკანონმდებლო ინიციატივის შედეგად შექმნილი რესურსის შედეგად დაფინანსებული თანხები არ და ვერ მიემართება ქვეყნისადმი მტვრულ მიზნობრიობით რაღაცა პროექტების გადაწყვეტაში, სადაც შირმა და მოსასხამი იყო აბსოლუტურად სხვა საზოგადოებას რო ატყუებდნენ და რეალური მიზნები კანვასის ტრეინინგებისა არ იყოს, იყო აბსოლუტურად განსხვავებული.